Downshift, როგორ თქვით, თუ არ შეესაბამება, მოკრივე, მოკრივე, ესე ვერსიაში ვერ მოხვდები არ არსებობს და ამიტომაც მათი არჩეულია ეგ მოწინააღმდეგეც. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ოდესაც ამ ვერსიის პრეზიდენტი თბილისია და ესწრება ამ ბრძოლას, ეს კიდევ უფრო მეტად უსვავს ხას ამ ბრძოლის მნიშვნელობას. ძალიან კაია კრივის პოპულარიზაციის მოკრივეებს ამას. ხო, არა, თვითონაც ნახავს ალბათ ეს ადამიანი, რომ აი ხა გიორგის ტენტა დათვალიერებდა ტრიბუნებს, ეხა ხედავდი ახეთ იქით იყურებოდა ტრიბუნებზე და ის რომ ხედავს რომ სავსეა დარბაზი და გულშემატკივრობას ნახავს ბოლო შეხვედრაზე, ეხა როგორც თქვით, ეხა აკაც რა თქმა უნდა ყველას თავისი გულშემატკივარი ყავს პირადი. მაგრამ ნახევარი სვანეთიც ჩამოსულია. გურგულიანის საკომა მესტიელი ესე თქვა. საკომა გოდი. მერე ძალიან კარგია ეს, ესეც არის მყარი უნდა დაუჭირონ ალბათ. გამოვიდა უკვე დათო შერვაშიძე ბათუმელია ეს მოკრივე და მისი მეტოქე არის ედგარ სარქისიანი თბილისიდან 56 კილოგრამი წონითი კატეგორია, ეს ყველაზე ისეთი მცირე წონითი კატეგორია. სამაგეროთ ეხლა ესენი ჩხუბებიან, ესენი აქტიურად იქნებიან, კი. მეტი დარტყები იქნება. ესენი საკმაოდ აქტიურად არიან, ნაკლებად დაიწყებს. ესეც საინტერესო ბრძოლა უნდა იყოს. აი სარქისიანის გამოჩენას უფრო მეტი რაღაც აჟიოტაჟი მოყვა. შემატკივარი ყავს ალბათ ბევრი და დაგურ შემატკივარი ბევრი ყავს. აი ხა როდესაც დაახლოებით 1 საათი იყო დარჩენილი შეხვედრამდე, რომ მოვედი დარბაში ძალიან ბევრი ადგილი იყო და გარეთი დგა ძალიან ბევრი ქართული სიზარმაცის ისა წინასწარ არავინ არ შემოდიოდა და ეხა შეიძლება ბევრი ნანოს როზე რომ შემოსულიყო, რადგანაც ფეხზე უწევ დგომა. ნუ შეიძლება იმის რომ დარბაზი არ გაივსო და ფაქტობრივად არ იყო, რადგანაც კიდევ ერთხელ გარეთ იყო ძალიან ბევრი ხალხი. როგორც ხდება ხოლმე ალბათ ბოლო მომენტში დაიწყეს ადგილების დაკავება. როდესაც შეხედავ ჩვენი მოქალაქეები რომ ესეთი ორთაბრძოლები იმართება, მე აუცილებლად იმდენი ხალხი ხო მართლა ამ დარბაში უკვე შეუძლებელი იქნება ხალხის დათევა და მე გადავინაცვლებ უფრო უფრო დიდ დარბაზებს არენებს. ესეც არის იგივე რეგიონები. ვიკრობთ ახლა კახეთში, გურჯაანში, ბათუმში. გურჯაანში არის დარბაზი ხო შესაბამისად? გურჯაანშიც არის, სოფელ ვეჯიში мама ილიას აქვს დარბაზი გასწრული და мама უარის და ძალიან ბევრი მოკრივები ყავს, სულაც შორის პროფესიონალი მოკრივებიც. ბეკამოხულიშვილი და არიან ბევრი კიდე იქ მოკრივები. ხო და გვარჯიშობენ. კიდევ კოლაქში, სოფელ კოლაქში არის დარბაზი, კრივის დარბაზი. სოფლებშიც არის უკვე გახსნილი და მოიდი. ესე კოლაქში მხოლოდ ჭიდაობას არ მისდევენ. კრივის დარბაზი არის კოლაქში, ვეჯიში, გურჯაანში. ეხა ჩუმლარში გაიხსნება, იხსნება რა ყველა. ესე მთელი გურჯაანის რაიონის სოფლებში ყველგან არის. თელავში, ყვარელში, სიღნაღში, ყველგან, წნორში. დედოფლის ყაროში ძალიან ბევრი მოკრივები ყავს, ეხლა გოგოებიც ყავს დედოფლის ყაროში. აი გოგოებს დაინტერესებაზე კიდევ ერთხელ მეორებ ცალკე უნდა ვისაუბროთ, რადგანაც კარგია ალბათ მაინც ეს. ეკრანში ხება კახეთს, მაგრამ ქვემო ქართში, შიდა ქართში, გორში, ვარიანში. აი ეს ვარიანი იყო, ეხლა მე ერთხელ აღმინიშნავს, რომ ვარიანი იყო პირველი მერცხალი ალბათ, თუ ასე ვიტყვით, შესაძლოა სოფელში გაკეთდა. ეს და მე მაშინ ძალიან კარგად მახსოვს ერთ-ერთი რეპორტაჟის დროს პირველად იყო ну машин дедел პირველ არხზე საზოგადოებრივ მოუწყებელზე რეპორტაჟი არა ქალაქის ტიპის დასახლებიდან, სწორედ ამაზე იყო საუბარი, რადგანაც აი ზუსტად ასე იყო, რომ სოფლიდან იყო პირველი პირდაპირი რეპორტაჟი და ეს ერთი სხვი ძალიან საინტერესო იყო და ну ასეც არის, რადგანაც ეს პირველი შემთხვევა იყო, მაგრამ შემდეგ და შემდეგ წამოვიდა ხო როგორც თქვენ აღნიშნეთ, რატომ არ შეიძლება იგივე კახეთის რეგიონში იყოს გავსი შეჯიბრი? უბრალოდ ინფრასტრუქტურა საჭირო, ხა ზაფხულში შეიძლება ღიაც ის ქვეშ გამლებუნებრივია რინგი გადახურული იქნება და რამოდენიმე ადგილზე დაეხმარა ჩვენი ფედერაცია ბოქს პრომოუშენის რინგების გაკეთებაში რაღაც ინვენტარის ყიდვაში და რაღაც რაღაცებში ეხმარება სხვადასხვა რეგიონებს. მაგრამ თლიანად რო ყველას დაეხმარო, ყველას ხო დაეხმარები, მაგრამ გახსოვთ ალბათ გიორგი რომ გახდა სოფლის ჩემპიონი, დარბაზები გადაეჭედა. ზუსტად აი ეს არის ამაზია. მე ვფიქრობ ხოლმე ლაშა დაამტკიცებს ხოლმე კიდე მეორე თავის სოფლის ჩემპიონობას. ისევ განმეორდება. მე ლაშასნაირად და გიორგისნაირად კიდე წამოვლეს ხო? ეს ყველა სპორტში ესია. თავარია სტიმული უნდა ჭირდებოდეს იმ ახალგაზრდა სპორტსმენს, რომ აი ამ სახეობაში გამოჩნდა, ამ სახეობაში იგივე იქ რეგიონებზია საუბარი, რეგიონებს ამიტომ უსწავს ხოლმე, რომ იმ რაიონი და როდესაც არის სპორტსმენი, იქ სხვაგვარ ინტერესი შეიძლება. ხა ვარიანი მე ძალიან კარგად მახსოვს, რადგანაც იქ
წლებია იმ სკოლაში რა ხდება, როგორ ხდებოდა ეს ყველაფერი, ჩვენ თვალ წინ დაიწყო ფაქტიურად და განვითარდა, რადგან არაერთხელ ჩავსულართ ხა ჟურნალისტები, მარტო მე კი არა, მაშინ ძალიან ხშირად ტარდებოდა ხოლმე ეგ შეჯიბრებები და იგივე გიორგი შეკრებები, როდესაც ეწყობოდა ხოლმე, ტევა არ იყო ხოლმე დარბაში და ამიტომ არის კარგი და ამიტომ არის ამდენი ვარიანტი, თუნდაც დღეს გორელი ეს ყველაფერი მაინც მიმული იყო და ძალიან კარგია. ხა სვანეთშიც რატომაც არ ეხა გურგულიანის წარმატებაზე შეიძლება უფრო მეტ ვაშკაც მოუნდეს მიშლა და ხელთათმანები ჩაიცვას და დაიწყოს კრივი. მით უმეტეს რომ იმ ამ რეგიონსაც ვაშკაცობას ვერავინ ვერ ასწავლის. რაც ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ამ სპორტში. აღარ აქტიურად ბრძოლობენ ორივე მოკრივი. ხო ეს ალბათ ამ წონიდან გამომდინარე ჩვენს თქვით ხა აქ ასეთ წონებში ნოკაუტი უფრო იშვიათია მაინც. საყურებლად უფრო ეფექტურია ეს წონა. მეტი კრივია, ასე ვთქვათ. კი, მეტი კრივია და მეტი სანახაობრივი. პოზიციაზე და დარტყმის მეტი გამოვლინება. ვაი, დასრულდა პირველი რაუნდი, ძალიან ძნელი ხარ საუბარი, ვის აქვს ოპერატორი. მას გარკვევენ კომპეტენტური მსაჯდა კოლეგია გარკვევს. მეორე რაუნდის წინ მითითებებს იღებენ მოკრივეები. ხა ჩვენ ეკრანზე ხედავდით თბილისელ მოკრივეს წითელ. არა ლურჩ კუთხესთან რომელიც არის თბილისელი და ლურჩი დათო შარვაშიც. შარვაშიძე არ ჩდება სკამზე, გამოიყურება დასვენებული. ესეც ედგვარი ხრიკია ჩვენ თქვით შეიძლება, მაგრამ თუ არ უნდა დაждდომა. ახტეღა ვინ მოიპოვს? ხა მეორე რაუნ პირველი ერთგვარი მოთელოა იყო დავარქვათ და მეორეში ვინ მოიპოვს? ეს ეხლა უნდა უფრო გააქტიურდნენ მოკრივეები და უფრო უნდა იფიქრონ გამარჯვებაზე და მეტად პონდა. შეტევაც სად ეხა თბილისელმა მოკრივემ? ცოტა ხوار ფრთხილობენ მაჟორები. და მოუმატონ ყველა ყველა წესი და ყველა კითხვა თუნდა მოუმატოთ ეს რა თითქოს თხილობენ ისავით. ნუ ეს არის მეხუთე ბრძოლა, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და მანამდე ოთხივე ბრძოლაში ხა სამჯერ ნოკაუტი იყო, ტექნიკური ნოკაუტი იყო და ერთხელაც საკმაოდ დიდი პრესობა ქონდა მოკლეს და ეს არის თითქოს ყველაზე თანაბარი ჯერჯერობით და ნამდვილად ფიქრობ აი ეს მომუმატებენ და უმატებენ ეს მოკლეს. არა, არა, ეს ის არისო. მოძრახ ძხმა იყო თითქოს ისე გონათ. ბიჭებს გონგი ეგონათ ხო? ეს სარკისიანულა. ის ოი, თანაბარი მოკრივები არიან ჩემი შეხედულებით, ძალიან მყარი. ხო, რაი ჯერჯერობით ეხა. აი სანახაობრივი ოთახბზოლა დიდებული. უპირატესობაზე ძნელია საუბარი რომელიმე სპორტსმენზე.
ბოლო წამები მეორე რაუნდის. ჩეხ ორივე ძალიან კარგი მოკრივი. ბათუმში ძალიან არის განვითარებული კივი. ო ბათუმი დიდი რეგიონია, ხა აჭარა ზოგადად გულისხმობს, ალბათ კიდე უფრო მეტი უნდა იყოს. ის გოგონაც რომელიც ერთ-ერთ ძოლობს დღეს კოპაზე, ეგეც ბათუმელი არის. კი, გოგონაც ერთ-ერთი მანუ მას აქვს წარმატება მოგებული და ხვდება ლილი ჯუმას, რომელიც დებიუტანტი არის. ო ქუთაისელია მეორე. არა ზოგადად აჭარის რეგიონში ადრეც იყო, მაგრამ ეხა მით უმეტეს რომ ინფრასტრუქტურა ვითარდება იგივე აჭარაში, ძალიან ბევრი რამ გაკეთდა დარბაზები. ეხლა უკვე არის ზუსტად მაგის მონახაზი და ზუსტად მაგაზე მიდის მუშაობა, რომ აჭარაშიც ჩაატარდეს რამოდენიმე ესეთ საერთაშორისო ურთიერთობა. ხო, იგივე ტურისტული სეზონის დროს რატომაც არა, ინტერესი უფრო მეტი გაჩდება გულშემატკივრისგან, არა მხოლოდ ადგილობრივის, ალბათ ტურისტების მხრიდანაც. ხელს შეუწყოს და პროფესიონალ კრივს, რა თქმა უნდა, განვითარება შეუწყოს პროფესიონალ კრივს აქვს. ხა არერთი მაგალითი ყოფილა, რომ არა მხოლოდ სპორტულ დარბაზებში ესეთი დარბაზებიც გამოუყენებია, თქვათ საბრძოლოდ ან რაღაც ცენტრები სხვადასხვა, ძალიან ბევრი გვინახავს ალბათ გავსი რამ და საქართველოს არაერთი აქვს გავსი ადგილი, სადაც შეიძლება ეს მაყურებელი და მოიზიდო. მაგრამ თავარი მაინც არის, აი ზუსტად ხა ჩვენ რაზეც საუბრობდით, სპორტმენის წარმატებას უფრო მოაქვს მეტი და მეტი, იგივე სპონსორი მოყავს, იგივე ინტერესი ჩდება გულშემატკივრისგან, პატარა ბავშვები იწყებენ ვარჯის, ასე რომ თავარი ალბათ ეს უკვე დაწყებულია, რადგანაც ხა ჩვენ ჩამოთვალეთ ის ჩემპიონები, რომლებიც ყავს უკვე საქართველოს პროფესიული კრივის კავშირს და აი დღევანდელი საღამო ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ ხრივ, რადგანაც ლაშას წარმატება არ ჩატარებულა ამ ეს გამის არასდროს არ ჩატარებულა. ლაშას წარმატება იქნება ძალიან დიდი სტიმული ბევრისთვის და სწორედ ამიტომაც არის ალბათ აი ესეთი ღონისძიებების ჩატარება. ზუსტად ჩვენი ფიქრი და მიზანიც ეგ არის, რომ რაც მეტი ახალგაზრდა იქნება დამოკიდებული სპორტზე, მით ჯანსაღი თაობა და ჯანსაღი ახალგაზრდები გვეყოლება ქვეყანაში და უფრო უკეთესი მაგითი არის. შეიძლება ყველა არ გახდეს, მაგრამ ხო ყველა დიდი მოკრივე ვერ ხდება ახლა ვაჟა ესესია სპორტმენი, როდესაც მისაბაძი იქნება ის ლაშა, ის ბიჭები ბევრი რა, იქითა რა იქნება ეს ბიჭები და ხერ მაგალითად ძლიერი ბიჭები არიან, როგორები იყვნენ შემდგომში და ამიბაზის დროს უფრო ჯანსაღი თავობა გვყოლებ. ვაი, თანაბარი ბძოლა ძალიან საინტერესოა ახლა. ეს ჩვენთვის არის ძალიან კარგი სანახაობი, ძალიან კარგი საყურებელი, მაგრამ აი საჯებისთვის არის ძალიან ძნელი გადაცემები, რა რა თქმა უნდა, ერთი არაფერი არ უნდა გამოგიპაროს, რომ ზუსტი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს საჯმა. ხო, არავინ არ ართმევს აქ ფაქტია, ხა რა თქმა უნდა, ეგეთი რამე არ არსებობს. მაგრამ საჯო მოვიდეს, ეს ტიპი უპირატესობაც არც ერთს არ აქვს, აშკარა იყოს. სარკისიანი წერს, მერე შერვაში ძეუგზელებს, აი ესე რა. აქ მეგონია ის მართა თითო თითო ოკულარო უნდა დაიფალოს, აი ესე შეხო. აი ესე რა, ზუსტი როგორ კარგი სკრიობა, კარგი კარგი უკრივე ძალიან ძალია და ძალიან კარგი სათახავია. ხო, ერთი სერია არის, მეორე სერია ცვლის თითქოს აი დაფი. ის იწყებს ის დამთავრებს და ზუსტად მესამე რაუნდის თა დამთავრდა ფაქტიურად უკვე. აი დაღლაც არ ეტყობათ. არცეთ მოკრივეს დაღლა არ ეტყობათ. ხო, აი ხა ფეხზე ვერ დგანანო, ნამდვილად არ არის მათზე ნათქვამი. ხა საინტერესოა ბოლო მეოთხე. ეხლა ჩვენ მაყურებელს უთხარით ვაჟა და კიდევ ერთხელ უნდა უთხრათ, რომ აქ არ აქვს მნიშვნელობა, თან მით უმეტეს ეს ისეთი რაუნდები იყო, თითქმის თანაბარი იყო. ეხლა საჯემად დათვალეს ვინ მეტი ვინ ნაკლები გასაგები აქ, მაგრამ ალბათ აი აქ ეს გადამწყვეტი იქნება, რადგანაც ბოლო რაუნდში მოპოვებული უპირატესობა აქ გასაგებია. 4 რაუნდია, 2 2-ით 2 რომ იყოს რაუნდების მიხედვით, შემდეგ როგორ წყდება?
მაშინ თუ ახლა ესე იგი თუ შენიშვნაც არა აქვს გაფრთხილებაც არა აქვს ასეთ მოგვიგებს ჯერჯერობით არა აქვს თუ ზუსტად მივიდა მაშინ ფრე ჩეულებრივ შეიძლება ეს შეიძლება ფრე უბრალოდ ესეც მინდა უთხრათ გულშემატკივართ რომ პროფესორ კლიფში ფრე შესაძლებელია და იგი შესაძლებელია არა მარტო საერთოდ ორთაბაში კამერაზე და სოფლიო ჩემპიონატზეც შეიძლება ფრე დამთავრდეს ხო უბრალოდ აი როდესაც არის მითითებული უკაცრავად ვაჟა მითითებული გამარჯვება წაგება და ფრეც არის მითითებული ხა წითლად მწვანე და ლურჯად არის არჩი ლურჯად რაც არის ახლამდე თუ თანაბრად მივიდა იქ ეხლა ეს რაუნდი იქნება გადაწყვეტილი ხო არა მე უბრალოდ ეს თქვი რომ მოხდეს შემდეგ უშემატკივარმა რომ მიწოდეს და კითხვა არ გაჩნდეს ჩვენც უნდა ახსნათ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მაგრამ აი უბრალოდ პრეცედენტიო დაუშვა თორემ ხა მე ნამდვილად ვერ ვიტყვი რა ანგარიშია ძალიან ძნელი ჩემთვის არ მოუდგენელია ჩვენ არ ვიცით საჯები რას გადაწყვეტენ მაგრამ ჩვენ უბრალოდ განვიხილოთ რომ შეიძლება კი შესაძლებლობა დაუშვათ რომ ფრე შესაძლებელია და ყოველ შემთხვევაში ხა ეს არ არის გამარჯვება მაგრამ ისევ ხა ყოფილი მოკივეები რომელსაც ფრია და არა წაგება და დაუმარცხებელია დაუმარცხებელია ისევ როდესაც ფრეს ასრულებს დაუმარცხებელია ხა ეს მოკივეებისთვის პირველი და მეორე ბრძოლა არ არის ბუნებრივი ხა მათთვის მაგრამ შარვაში დაიაქტიურდა ხო? ორივეს ორივემ გაუშვა დარტყმები ხო აშკარა იყო. ეს ფრთხილების შეძახილებით მაინც ალბათ როდესაც ეძახიან მეტოქეზე დაიღალა ალბათ უფრო დამხმარე გამხნევება უფროა ვიდრე დაღლილი თუ არის ორივე ძალიან დაღლილი აშკარაა. აი არ ზოგავენ არაფერს ენერგიას და ამას. ხოცა თვითონაც იციან რომ არ არის ხა ეს გადამწყვეტობრ ძო ბოლო მომენტამდე იბრძვიან რომ ეს ალბათ თითოეულ დარტყმასაც ექნება მნიშვნელობა, მაგრამ დაღლილები აშკარად არიან. ისე საჯმა მისა მე მგონი ცოტა ხანი აქ შესვენების საშუალება. არა, არა ძლიერ საშუალებას ხი გააშვილეს. თვითონაც არ ჭირდება შენიშვნას არიღები, ისეთი პოცესლიგებული მოკრივებები, ისეთი უკვე გამოცდილები არიან რომ შენიშვნას არიღებს. ისე ისე შენიშვნა შეიძლება გადაწყვეტი გამოდგეს. გაფრთხილება პროფესორს. ო. ოკეი. ეს იყო ბრძოლა ნამდვილი თამამად შეგვიძლია თქვა. აი როგორც ვთქვით, დაბალი წოდა იყო, მაგრამ ძალიან მაგარი საყურებელი იყო და დიდებული საყურებელი. ეს იყო ბძოლა და ნახოთ ახლა. რა მინდა იცი დავით აღნიშნო რომ ადრე თითქოს კრივი მარტო კაცების სპორტად იწოდებოდა, არა, ამ ქალების პრეცედენტმა ისეთ რამე დაუშვა, ეხლა რა უყურებ, ძალიან ბევრი გოგონა არის, ძალიან ბევრი ქალბატონი არის მაყურებელი, ძალიან ბევრი ბავშვები არიან მოსულები საყურებლად და ეგ კარგია იმით, რომ კრივი პოპულარული გახდა, თვითონ არაპროფესიონალურ დონეზეც ვარჯიშობენ ბევრი გოგონები, ხა ავჭი ალბათ სპორტ დარბაზებში რომ მივიდეთ, სადაც უბრალოდ თავის სურვილის მიხედვით ვარჯიშობენ თუნდაც ქალბატონები. კრივის სექციები გაიხსნა ელემენტარულად და ბევრია, ვაფშე ხა ბევრი თulis რომ ეს სხვადასხვა ის გამო რომ იქ სუპერ მოდელებმა დაიწყეს ზოგიერთმა კრივში ვარჯიში და ხელსუფლობები. ხო, აი ეს ბრაზილიიდან მოდის ხა ეს ყველაფერი თითქოს. კრივში ვარჯიშობენ. ხო, ვარჯიშობენ და ხა იგივე შეეულის გაჯანსაღებას უწყობს რა თქმა უნდა ხელს და ამიტომ ქალბატონები ჩაერთვენ და ეს ძალიან საინტერესოა ისე ჩემთვისაც პირადად. აბა ვინ მოიქო? იმან. ეს
ادგარ სარქისიან. სარქისიანო მოიგოთ. ზოგი ეთანხმება, ზოგი არ ეთანხმება, ეს სპორტია, რა თქმა უნდა, ეს სპორტია. ეს უფრო მაინც ბოლო რაუნდებში, ბოლო რაუნდში უფრო გამოიკვეთა შედარებით. ზია ხა გასაგებია, რომ შეიძლება იყოს რაღაც მომენტში და გულშემატკივარ ტენდენციურია. გინდა რომ მოიგო შენიანმა ყოველთვის და ის პატარა სხვაობა თუ ან პატარა ოპერატესობა ყოველთვის აღნიშნავ იმას, რომ მაინც თავარი არის რომ ობიექტურია ყველა ფერი. არა, არაფერი არ არის ხა, არც არავის პრეტენზია არ გამოუთქვა.